Ბრიუსელში საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის ორდღიანი სამუშაო ვიზიტი გრძელდება ილია დარჩიაშვილი ევროკავშირის ზოგად საკითხთა საბჭოს არაფორმალურ მინისტერიალში მონაწილეობს. შეხვედრა პირველად იმართება ფორმატში, სადაც 27 წევრი ქვეყნის ევროპულ საქმეთა მინისტრები 9 კანდიდატი ქვეყნიდან დიპლომატებს მასპინძლობენ. ღონისძიება ევროკავშირის 2004 წლის დიდი გაფართოების 20 წლის იუბილის აღსანიშნავად იმართება და ევროპის პოლიტიკურ დედაქალაქში მომავალი გაფართოების მნიშვნელობაზე მსჯელობენ. ანა ბროლაძე განაცხობს თემას მომის ეთერში. ბრიუსელში დილიდან აიღო სტარტი ზოგად საკითხთა საბჭოს არაფორმალური მინისტერიალის მეორე დღემ, რომელშიც საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი მონაწილეობს. ამ ფორმატში მინისტრები, რომლებიც წარმოადგენენ ევროკავშირის წევრ სახელმწიფოებს და მუშაობენ საგარეო პოლიტიკური ევროინტეგრაციის მიმართულებით და სწორედ მათი უშუალო კომპეტენციაა გაფართოების საკითხის მომზადება, ხვდებიან მინისტრებს 9 კანდიდატი სახელმწიფოდან და საქართველოს წარმოადგენს ქვეყნის პირველი დიპლომატი ილია დარჩიაშვილი, რომელიც დახურ კარს მიღმა დისკუსიებში მონაწილეობს, რომელიც ევროკავშირის გაფართოებას და ამ პროცესში კანონის უზენაესობის საკითხს ეხება. დღეს მასპინძელი ქვეყნის და ევროკავშირის თავმჯდომარე ქვეყნის ბელგიის საგარეო საქმეთა მინისტრმა თქვა, რომ ის რომ კანდიდატები იმყოფებიან აქ, უკვე ნიშნავს იმას, რომ ეს არის ერთი ოჯახის შეკრება და ასეთი შეკრება იმართება პირველად. გუშინ იყო საზეიმო მიღება იმ დიდი გაფართოების აღსანიშნავად, რომლიდანაც გავიდა 20 წელი, როდესაც 2004 წლის 1 მაისს 10 სახელმწიფო ლიტვა, ლატვია, ესტონეთი, სლოვენია, სლოვაკეთი, ჩეხეთი, პოლონეთი, კვიპროსი, უნგრეთი და მალტა შეუერთდნენ ევროკავშირს და გახდნენ ამ ორგანიზაციის წევრები და ახლა უკვე როდესაც მომავალ პერსპექტივებზე არის მსჯელობა, ევროკავშირის საბჭოს პრეზიდენტმა შარლ მიშელმა მიმართვისას ხაზგასმით კიდევ ერთხელ გამოიმეორა ის თარიღი 2030 წელი, რომელიც ევროკავშირის შემდგომი გაფართოების ტალღად არის დასახელებული. ახლა თავად ევროკავშირი კავშირის პარტნიორებთან ერთად მსჯელობს გაფართოების სამომავლო გზებსა და ხედვებზე, როგორ უნდა წარიმართოს პროცესი, ვინაიდან 2030 წლამდე სულ რაღაც 6 წელი არის დარჩენილი. 2004 წლიდან 13 ახალი წევრი შემოუერთდა ჩვენ კავშირს. თუ გადავხედავთ, რა იყო ამ დიდი გაწევრიანების მოტივაცია? ახალი წევრი ქვეყნებისთვის ეს იყო ძლიერი სურვილი გამხდარიყვნენ მსოფლიოს თავისუფლების და კეთილდღეობის ნაწილი. ევროპა გაცილებით მეტი იყო ვიდრე გეოგრაფია. ევროპა არის იდეა, ოცნება, მოგზაურობა, იმედი, შუქურა. არასოდეს არ უნდა დაგვავიწყდეს კანდიდატი ქვეყნების მონდომება იმ დროს. თქვენ გაწევრიანება თქვენი გზის მანათობელი ვარსკვლავი გახადით და თქვენი პოლიტიკა და თქვენი სულისკვეთება ამ საერთო სტრატეგიულ მიზან შეუსაბამეთ. ეს შთამბეჭდავი იყო. მეორე მხრივ, რამ განაპირობა ევროკავშირის მოტივაცია? ჩვენი მორალური ვალდებულება იყო გვეპასუხა ისტორიის ამ მოწოდებისთვის, მაგრამ ეს ასევე შედიოდა ჩვენს სტრატეგიულ ინტერესებში. წესებზე დაფუძნებული დღევანდელი წესრიგი, რა თქმა უნდა, არ არის სრულყოფილი, მაგრამ მისი მიზანია სტაბილიზატორის როლის შესრულება. დღეს ეს მსოფლიო წესრიგი ირყევა და ეს ხდება სწორედ აქ, ჩვენ ევროპულ მიწაზე. რუსეთი აწარმოებს ომს სუვერენული უკრაინის წინააღმდეგ და რუსეთის ომი არ შემოიფარგლება მხოლოდ უკრაინით. ევროკავშირი, მისი კანდიდატი ქვეყნები და აფრიკაც კი კრემლის ჰიბრიდული თავდასხმების ქვეშ არიან. მიგრანტები, ფული და ყალბი ამბები რუსეთის მხრიდან დესტაბილიზაციისთვის არის გამოყენებული, რადგან კრემლს აქვს მკაფიო მიზანი განადგუროს ევროპული ოცნება. რატომ? იმიტომ, რომ კრემლს ეშინია თავისუფლების და დემოკრატიის მისკარზე. ევროკავშირს ბევრი რამ აქვს გასაკეთებელი. გაფართოება არის ევროკავშირის სუვერენიტეტის სტრატეგიის ქვაკუთხედი და კანდიდატ ქვეყნებს და ევროკავშირის ინსტიტუტებს ბევრი სამუშაო გვაქვს ჩასატარებელი. მე ვიმეორებ ჩემ მტკიცერწმენას, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ მზად ორივე მხრიდან 2030 წლის გაფართოებისთვის. კანდიდატი ქვეყნებისთვის ეს ნიშნავს საჭირო რეფორმების შესრულებას და ყველა ორ მხრივი დავის მოგვარებას. ევროკავშირის მხრიდან ეს ნიშნავს ჩვენი პროგრამების და ბიუჯეტის რეფორმას და გადაწყვეტილებების მიღებას. ევროკავშირის საბჭო ამ საკითხებს ჩვენი სტრატეგიული დღის წესრიგის და შიდა რეფორმების პროგრამის კონტექსში განიხილავს. ერთიანობა და სოლიდარობა ჩვენი საუკეთესო თვისებებია. 2004 წელს ჩვენმა წინამორბედებმა გააცნობიერეს გამოწვევების მასშტაბები. მათი მიზანი იყო მრავალსაუკუნოვანი ომის და განხეთქილების შედეგად ნაიარევი კონტინენტის გაერთიანება. დღეს ჩვენი თაობის ამოცანაა ევროპა გავხადოთ უფრო ძლიერი, უფრო სუვერენული, უფრო გავლენიანი, უფრო ინტეგრირებული და კიდევ უფრო ერთიანი. ჩვენ ჩვენი კავშირისთვის კიდევ ერთი ისტორიული მომენტის ზღურბლზე ვართ. ისტორიასთან გვაქვს პაემანი. ორივე ხელით ჩავეჭიდოთ მას.
Ფიქრობრომ გაფართოებაც და ევროპული ინტეგრაციის გაღრმავება ორივე მნიშვნელოვანია და ჩვენი მესიჯია რომ ჩვენ მზად ვართ. ჩვენ ვიმუშავებთ ერთად. ჩვენ კვლავ გჯერა იმ პოლიტიკური ენერგიისა და ზომების, რომელიც საშუალებას მოგცემს დღის ბოლოს დავასრულოთ ეს პროცესი. სხვათა შორის მე ვფიქრობ რომ გაფართოება არის ის თემა, რომელიც განიხილება ევროპარლამენტის არჩევნების კონტექსტში. ჩვენ კარგი გზავნილი უნდა გავგზავნოთ ჩვენს მოქალაქეებს ევროპული პროცესის გაგრძელებისთვის და ასევე პარტნიორების მხარდაჭერისთვის დასავლეთ ბალკანეთსა და აღმოსავლეთ ევროპაში. ისეთი ქვეყნები, როგორიცაა უკრაინა, მოლდოვის რესპუბლიკა და საქართველო, რომელიც არიან ძლიერი ზეწოლის ქვეშ, ჩვენ სათანადოდ უნდა წავახალისოთ და სათანადო გზავნილი გავგზავნოთ რეფორმების გასაგრძელებლად. რადგან რუმინეთი არის ამის მაგალითი. ჩვენ ვართ ძალიან მნიშვნელოვანი სტაბილური ზონის წევრები, სადაც ჩვენი მოქალაქეები არიან დაცულები და კეთილდღეობაში ცხოვრობენ. საქართველო ასევე სარგებელს იღებს გაფართოების პროცესისგან, რადგან ქვეყანა მიიღო კანდიდატის სტატუსი და მე ვფიქრობ, რომ მთავრობამ ხელი უნდა შეუწყოს რეფორმების პროცესს. ფიქრობ, რომ ევროკავშირის წევრი ყველა ერისთვის ძალიან მნიშვნელოვანი დღეა. პირველად ჩვენ ვატარებთ საბჭოს არა მხოლოდ 27 წევრ სახელმწიფოსთან ერთად, არამედ ყველა ევროპული პერსპექტივის მქონე პარტნიორთან. ეს არის ძალიან ძლიერი სიგნალი, რომელსაც დღეს ჩვენ მათ ვგზავნით. ეს ნიშნავს იმას, რომ ისინი უკვე არიან ოჯახის წევრები. მიუხედავად იმისა, მათ სურთ თუ სჭირდებათ რეფორმები. ჩვენ ასევე გვჭირდება რეფორმები. გაფართოებამ განახლებული იმპულსი მოიპოვა იმ გეოპოლიტიკური ცვლილებების გათვალისწინებით, რასაც ჩვენ ხედავთ და ამ შემთხვევაში ევროკავშირი დგას როგორც სტაბილურობის, სიმშვიდის და კეთილდღეობის შუქურა. ევროკავშირმა განკურნა მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ჭრილობები. სწორედ ამ გაერთიანებულ ძალაშია ასოცირებული კვიპროსი, გაერთიანების ბოლო წევრი ქვეყანა. დღეს ჩვენს მეორე სესიაზე განვიხილავთ ჩვენი კანონის უზენაესობის ინსტრუმენტთა ბლოკს გაფართოების პროცესში. შემდეგ კი ჩვენს ბოლო სესიაზე განვიხილავთ ევროპის მომავალს და ამ კონტექსტში რა თქმა უნდა განვიხილავთ შიდა რეფორმების საკითხს. იქ სადაც საქართველო ამ გაერთიანების პარტნიორი ევროპულ პერსპექტივაში გაწევრიანების გზას ახორციელებს, ევროკავშირიც აპირებს. რაც არის მთავარი, არის ის, რომ დარჩეს რეფორმების გზის ერთგული, ევროკავშირის ღირებულებებისა და პრინციპების ერთგული. ილია დარჩიაშვილს ექნება შესაძლებლობა საკუთარი ხედვა გაუზიაროს პარტნიორებს, თუ როგორ ემზადება საქართველო ევროკავშირთან დაახლოების გზაზე. შემდგომი ეტაპი არის მოლაპარაკებების გახსნისთვის სამზადისი. ამ ილია დარჩიაშვილს ასევე ექნება შესაძლებლობა, რომ მოქმედი თავმჯდომარეს, ბელგიის საგარეო საქმეთა მინისტრს თახურულ კარს მიღმა ესაუბროს, ისევე როგორც მოსაზრებები გაცვალოს ლუქსემბურგის საგარეო უწყების ხელმძღვანელთან და ორმხრივ ფორმატებში შედგეს ეს შეხვედრა და განხილვები საქართველოს ევროინტეგრაციის გზასთან დაკავშირებით. ის, რომ ქვეყანა მონაწილეობს ამ დიდ ღონისძიებაში, არის ბუნებრივია, ძალიან მნიშვნელოვანი. მინისტრი გუშინ ასევე მონაწილეობდა საიუბილეო შეხვედრაში ევროკავშირის გაფართოების, დიდი გაფართოების 20 წლის აღნიშვნასთან დაკავშირებით და ახლა ბელგიაში მთავარი დისკუსიის თემა ევროკავშირის პოლიტიკურ დედაქალაქში არის სწორედ გაფართოება, სამომავლო სამზადისი, რადგან არა მხოლოდ წევრი ქვეყნები უნდა მოემზადონ ამ პროცესისთვის, არამედ ევროკავშირის 27 წევრი სახელმწიფოც. ეს ანა ბროლაძე იყო.